მოგესალმებით. ამ ვიდეოში ვნახავთ, როგორ უნდა შევიდეთ საიტზე. შესაძლოა პირველი შესვლის დროს შემოგვიქმნას პრობლემა, კერძოდ თუ თქვენ კომპიუტერში არ არის დაყენებული საჭირო პროგრამა, ამ შემთხვევაში პირდაპირ შესვლას ვერ შევძლებთ. როგორც ხედავთ, საიტი გვთავაზობს, რომ გადმოვიწეროთ საჭირო პროგრამა. საკმაოდ მცირე ზომის არის, სწრაფად მოხდება გადმოწერა. ასევე ინსტალაციაც მოხდება საკმაოდ სწრაფად. ინსტალაციის პროცესი გაგრძელდება მაქსიმუმ 1 წუთამდე. ეს არის ერთჯერადი მოქმედება, ერთხელ ინსტალაციის შედეგად მომდევნო ჯერზე ყოველთვის შეძლებთ პირდაპირ შეხვდეთ საიტზე. მივცეთ თანხმობა, რომ ეს პროგრამა გაეშვას. როგორც ხედავთ, დაიწყო გადმოწერა საჭირო ფაილების, ესეც ერთჯერადი მოქმედებაა. ამის შემდეგ ჩვენ შევძლებთ პირდაპირ შევიდეთ საიტზე. როგორც ხედავთ, უკვე მოხდა შესვლა. მომდევნო ჯერზე ყოველთვის უპრობლემოდ შევძლებთ შევიდეთ. შესაძლოა საიტის განახლების შედეგად საჭირო გახდეს ხელთავიდან გადმოწერა ფაილების, მაგრამ ესეც როგორც ხედავთ, დიდ დროს არ წაგვართვებს. ვცადოთ სხვა ბრაუზერიდან შესვლა. როგორც ხედავთ, აქაც ერთჯერადად ხდება პროცენტების შევსება, ანუ გადმოწერა საჭირო ფაილებს, ანუ თითოეული ბრაუზერი შესაბამის ფაილებს იმახსოვრებს თავის სპეციალურ დირექტორიებში. მომდევნო ჯერზე ამ ბრაუზერიდანაც მოხდება უპრობლემოდ შესვლა. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გავასუფთავებთ ისტორიას, ამ შემთხვევაში მოხდება თავიდან გადმოტვირთვა საჭირო ფაილებს. ამჯერად უკვე პირდაპირ შევძლებთ შესვლა. მადლობთ ყურადღებისათვის.